საბოლოოდ უხაია გადაშვებას აპირებდა, არ გადადიოდა ბურთი და შემდეგ გამოიტანა ფულკა და შემდეგ გამოიტანა არ გამოვიდა საფათო შეტევა. როგორ გამოთამაშეს ბურთი? არა, ხო არა, ისე გამოთამაშეს რომ მოეწყობოდა და გასამწვანებელი შეიძლებაოდა და აიც ბოლო ფიქებზე გაუშვი პირველ ტაიმის სინისტერამ 42 წუთზე გაიტანა. 3 წუთით ადრე ტაიმის ბოლომდე როტერდამის ფეინორდი გადის წინ. ისე ადვილად გაითამაშეს ბურთი, ასე ადვილად ალბათ კვადრატებიც არ გამოდით ვარჯიშის დროს და დაბოლოდა იმით. ნახეთ რა თავისუფლად შეხედეთ. არადა მთელი გუნდით საჯარიმოში ვართ, თუცა ვერ მოხერხდა. ლარსონმა გაათამაშა, ბერგუისმა საგოლე გადაცემა ჩაიწერა, სინისტერას გოლი. ორმოცდამე სამი წუთი ვერ გავძელით პირველ ტაიმში. მაინც მივიღეთ ბურთი საკუთარ კარში.